გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარცხდობთ. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა საგამოძიებო კომიტეტის განცხადებით მოზღვავებული ნალექის დროს ნაბერჯაევსკის წყალსაცავზე წყალი გამოუშვეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. ბოლო მონაცემებით სტიქიის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 150 აღწევს ათობით, დაშავებული კი საავადმყოფოებშია გადაყვანილი. სტიქიამ სულ 12000-მდე ადამიანი დააზარალა, დაწვრილია 13000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამდრომდე შუგისა და გაზის გარეშე რჩება. პრეზიდენტის ბრძანებით 9 ივლისი მთელს ქვეყანაში გლოვის დღედ გამოცხადდა. ვლადიმერ პუტინი სტიქიის ზონაში გუშინ ჩავიდა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების ქმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოთ იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. რაულ კასტრო კუბის პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით ვიეტნამს სტუმრობს. ვიზიტის მიზანი ორმოკავშირე კომუნისტურ სახელმწიფო შორის ხანგრძლივი ურთიერთობების გაღრმავება. რაულ კასტრო ვიეტნამს ბოლოს 2005 წელს ეწვია, მაშინ მას თავდაცვის მინისტრის თანამდებობა ეკავა. ვიეტნამში ჩასვლამდე კუბის ლიდერი ჩინელს სტუმრობდა. ვიზიტის ფარგლებში რაულ კასტრო აპირებს ვიეტნამისა და ჩინეთის სოციალისტურ კაპიტალისტურ რეფორმებს უკეთ გაეცნოს. ბაგირზე მოსიარულე ჩინელის სიკვდილს სასწაულით გადაურჩა. აისიკერი 200 მეტრის სიმაღლეზე ხეობის თავზე გაჭიმულ ბაგირზე უკუსლით თვალახვეული გადიოდა, როდესაც წონასწორობა დაკარგა და ხევში ჩავარდა. მას 700 მეტრიან ბაგირზე მხოლოდ 40 მეტრი ჰქონდა დარჩენილი. აკრობატი უსაფრთხოების ნორმების დაცვის გარეშე მოძრაობდა და ბალანსირებისთვის მხოლოდ 6 მეტრიან ჭოგს იყენებდა. მისი თქმით, ვარდნა 50 წუთის შემდეგ ქარმად და თაობუსხვევამ გამოიწვია დიდი სიმაღლიდან ვარდნის მიუხედავად. აკრობატმა სხეულის მხოლოდ მსუბუქი დაზიანება მიიღო. ანჯელინა ჯოლი სარაევოს საპატიო მოქალაქე გახდა. ჰოლივუდის ვარსკვლავს სარაევოს ფილმის ფესტივალის ფარგლებში სიმბოლურად ქალაქის გასაღები გადასცეს. საპატიო მოქალაქის სტატუსი მსახიობსა და რეჟისორს მისი სადებიუტო ფილმისთვის მიენიჭა, რომლის სახელწოდებაა სისხლისა და თაფლის მიწაზე. ანჯელინა ჯოლიმ ფილმი ბოსნიის ომის დროს 1992-95 წლებში გადაიღო. მხატვრული სურათი ბოსნიელი სერბებისა და მუსლიმანი ქალის სასიყვარულო ისტორიაზეა გადაღებული. სარაევოს ფილმის ფესტივალს ჯოლი უკვე მეორედ ესწრება. 9 დღის განმავლობაში 200-მდე ფილმის ჩვენება დაგეგმილი.